გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო. დღევანდელი ჩემი ვიდეო იქნება კიდევ ერთ კრანზე, რომელსაც ქვია 3bitcoin.com. ჩემს ვიდეოს დაბლა თქვენ ნახავთ რეფერალურ მისამართს, რომლის დაჭერის შემთხვევაში თქვენ უკვე გადაგიყვანთ დასარეგისტრირებელ ყრდაზე. გადმოვედით უკვე დასარეგისტრირებელ ყრდაზე, რომელზეც ჩვენ ვხედავთ უკვე იდენტურ სურათს, სადაც ჩვენ წინა ორ კრანზე რაც გავაკეთეთ და როგორც დავრეგისტრირდით, ზუსტად იგივენაირი ნაბიჯები უნდა გავაკეთოთ აქაც. პირველში უნდა ჩავწეროთ ჩვენ პორტმნის მისამართი, მეორეში უნდა ჩავწეროთ emaili, მესამეში უნდა ჩავწეროთ ჩვენ პაროლი და მეოთხეში ეწერება უკვე ჩემი რეფერალური მისამართი. თუ თქვენ თანახმა ხართ, რომ ჩემს გუნდში აღმოჩნდეთ, შეგიძლიათ რომ გადაამოწმოთ ეს ნომერი თვითონ. აი აქ უნდა ეწეროს 4571. მაგის მერე უკვე რო გადაამოწმებთ და ყველაფერი უკვე რო შევსებული იქნება, დააჭირეთ აქაუნტში შესვლას, აი ეგ ღილაკია ისეთი. დააჭირეთ და შეგიყვანთ უკვე თქვენს აქაუნტში. მაშ ასე გადმოვედით უკვე ჩვენს აქაუნტში. აქ მე ეხა დავაგვიანე, რადგან ნუ დავაგვიანე რა, რაღაც ორი წუთით დავაგვიანე. აქაც ჩვეულებრივ იქნება ქაფჩა, შეავსებთ, დააჭერთ OK-ს და მოგცემს იმ სატოშებს. აი აქ ხედავთ თქვენ სარეფერალო ხეს. აი როცა თქვენ რეფერალები დაგემატებათ, ეს ხე აყვავდება და ემატება აქ ტოტები, ყვავილები და ცოტათი სახეზეც შეიცვლება რა, სახის დიზაინი შეიცვლის თვითონ. <laughs> გამხიარულდება და ხო. აი აქ შევიდეთ ეხა რეფერალურ მისამართზე. პირველ რეფერალზე მე მომცემს 10%-ს. აი აქ წერია. ხო, და მეექვსე რეფერალზე უკვე მომცემს 50%-ს. ხო და აი ესეა რა, თქვენ თუ აგროვებთ ამ თუ შემოიყვანთ ექვს რეფერალს, გაიზრდება 50%-მდე. ნუ და ამ 10%-იდან ეხა 10%-იდან ჩვეულებრივ ისევ დავიტოვებ 20%-ს იმ თანხიდან, რომელსაც მე გადმომირიცხავს ადმინისტრაცია, იმ თანხიდან მე 20%-ს მოვჭრი და 80%-ს გადმოგირიცხავთ. თქვენ შეგიძლიათ გამოითვალოთ უკვე თქვენს იმაზე. მაგალითად, თუ იქნება დაგროვილი 10000, 10000-ის 10% რაღაც თანხა ხო გამოვა? იმ თანხიდან მერე 80% უნდა გამოიანგარიშოთ, რომ მიიღოთ უკვე ის თანხა, რომელიც მე თქვენ უნდა გადმოგიგზავნოთ. ხო, აი ესეთი დღევანდელი ესეთი კრანია. ძალიან საინტერესო კრანია, რადგან აი აქ ისე ემატება უკვე აქ თქვენს რეფერალებზეა დამოკიდებული, რომ მოემატება თუ არ მოემატება, უკვე ყველაფერი თქვენს ხელშია რა, ასე ვთქვათ. დღევანდელი ჩვენი ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა. იმედია ყველაფერი გაიგეთ. ვინც რამე თუ რამე გაურკვეველია და რამე თუ კითხვები გაგიჩნდებათ, რომ შეგიძლიათ თქვენ Skype-ში მიპოვოთ, ჩემი Skype იქნება ვიდეოს დაბლა. აგრეთვე მანდვე იქნება ტელეფონის ნომერი, დამირეკეთ, დამისვით კითხვები და ვიმეგობროთ, ასე ვთქვათ. კაით, ნახვამდის და მომავალ შეხვედრამდე..